ესე იგი, მიშა მთხარა და ფარა გამოთხარა. ეს არის მოცემულობა. იმდენი სისულელი ჩაიდინა, იმდენი ანტიქართული განცხადებები აკეთა. მას შემდგომ ჯერაც ჩუმად შემოიპარა საქართველოში. მერე საპრობილედან, მერე ვივამედიდან, ხან ქართველობაზე თქვა უარი, ხან უცხოელებს დააბრალა, რომ მე რაღაცებს ვიტყვით აქედან არ გამიყვანთო, რომ როგორც ჩანს სახელმწიფო დეპარტამენტმა გადაწყვიტა, რომ ყველაფერი სიმართლე ეთქვა. მე იმასაც გეტყვით, რომ ჩვენ ხალხიზალა ამას დიდი ხანია ვამბობდით და მეცაც გეტყვით, რომ ამდენსაც არ ვამბობდით. ამდენი ანტიქართული და ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯები თუ შეიძლებოდა რომ ადამიანს მოფიქრებოდა, ეს ჩვენც არ გვეგონა. შემიძლია გითხრათ, რომ ის რა ჩამოთვლილია აი ფარას კონტრაქტის შინაარში, ამდენსაც არ ვამბობდით. ნუ ჩვენ ვამბობდით, რომ რა თქმა უნდა ლობიზმი იყო, ფულს უხდიდნენ, გლობალური ომის პარტია არსებობდა რა თქმა უნდა და ხარდაჭერა იყო, იმიტომ რომ აქ სურდათ მეორე ფრონტი და არეულობა, რევკომი და ასე შემდგომ. მაგრამ ის რომ გადაიხდიდნენ ყველაფერ ამაში და პლუს კიდე იმაში, რომ საქართველოს პრეზიდენტი უნდა დაებარებინათ ნიუ-იორკში და იქ დაევალებინათ, რომ შეეწყალებინა სააკაშვილი და ამაში ფულს გადაიხდიდნენ. ასევე მთელი დასავლეთი პრესა მოესყიდათ, ხო გახსოვთ CNN-ზე 11 წუთიანი სიუჟეტი, მათ შორის ჩვენდანაც კითხვები არსებობდა და იქ ჩვენ ვამბობდით, რომ ეს იყო ძალიან სამწუხარო, როდესაც ასეთ საერთაშორისო ავტორიტეტული სააგენტო ასეთ სიცრუეს ამბობდა. თურმე ამაში ყოფილა მილიონები გადახდილდა, რა თქმა უნდა, ეხა სამწუხაროდ ეს მოცემულობა შეიქმნა და თან ეს ყველაფერი თქვა სახელმწიფო დეპარტამენტმა. პირდაპირ, რომ იქ ჯოზეფ ბაიდენი, ევროპული ლიდერები, ყველა ის ადამიანი, ვინც არის ასე ვთქვათ ევროკავშირის ხელმძღვანელობაში, უნდა დაკავებულიყვნენ იმისთვის, რომ პატიმარ სააკაშვილზე შეექმნათ წარმოდგენა, ვითომ აქ ვინმე აწამებდა პატიმარ სააკაშვილს. პატიმარ სააკაშვილს თუ ვინმე აწამებს, ეს არის საკუთარი ოჯახის წევრები. იმიტომ რომ არ შეაქვთ ის კალორაჟი, შეაქვთ რაღაც წაწყალა სუპი და რაღაც დაბალ კალორაჟიანი საკვები და რაზეც ეხვეწება ვივამედის ხელმძღვანელობა, რომ მაღალი კალორაჟის საკვები შეიტანოს ოჯახის წევრებმა და ამაზე არ თანხმდებიან. ხო, ყველაზე მთავარი მიმართულება ეს იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ პატიმარ სააკაშვილთან დაკავშირებით საზოგადოებაში არისო დიდი ასე ვთქვათ სანდოობა და არც ინტერესი და ამიტომ ჩათვალეს, როგორც ჩანს, რომ ქვეყანა უნდა დაეზიანებინათ, დაესანქცირებინათ, ამისთვის გადაიხადეს მილიონები და ამისთვის შეაწუხეს იქ იურიდიულ კომპანიას, გახვიეს შარში, რაც გამოაქვეყნა ახლა ფარამ იმ კანონმა, რომელ კანონსაც ჩვენ აქ ვიღებდით, აქ რუსული უწოდეს. მე ხა ცოტა ხანში ველოდები, რომ შეიძლება მაინც უწოდონ რუსული იმ კანონს, რომლის საფუძველზეც ამერიკაში სახელმწიფო დეპარტამენტმა ვებგვერდზე გამოაქვეყნა ეს ინფორმაცია. აი, პირდაპირ გეტყვით, თქვენი კითხვა ძალიან მაგვიგებს. აი ხა, თქვენი კითხვა, თქვენი სამშობლოს წინააღმდეგ მილიონებია გადახდილი. ამას ამ ვინაობს იქ რამე უკანონოდ სახელმწიფო დეპარტამენტს გააკეთა კანონიერად. პირიქით, აქ მადლობას უხდით მას, რომ კანონიერად გააკეთა ეს ყველაფერი. საუბარი იმაზეა, რომ პატიმარმა სააკაშვილმა და მისმა გარემოცვამ რა ჩაიდინა, რომ საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ დაიქირავა ლობისტური კომპანია, იმიტომ რომ სანქციები დაედოთ ქვეყნისთვის და თქვენ კითხვა ამაზე კი არ გიჩნდებათ. კითხვა ამაზე გიჩნდებათ, რატო წარმოაჩენთ, რომ რა არის აქ უკანონო? მე კომენტარს აღარ გავაკეთებ. თქვენ თუ გონიათ, რომ კანონიერად შეიძლება ქვეყნის სამშობლოს წინააღმდეგ იბრძოლო სანქციების დასადებად, მაშინ ნუ არ ვიცი. აბა, რა კითხვა? რაზე? ლობისტური საქმიანობა კანონიერი როა, ეს ვიცით. მაგრამ ლობისტური საქმიანობა არ უნდა შეიცავდეს კრიმინალს, რომ საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებით და ქართული მართლმსაჯულებით რაც არის დაწესებული, იმის საწინააღმდეგო და არ უნდა მოქმედებდეს. და რაც რეალობაა, იმის საწინააღმდეგო და არ უნდა მოქმედებდეს. იქნებ თქვენ ახლა პოლონელი ექიმის საქმიანობა შეაფასოთ, რომ კანონიერი იყო. კანონიერი, ხო? ხო და აი ეს არის, ნახეთ, დამოკიდებულება ეს არის ზუსტად, რომ აქ შინაარსია მთავარი. ის კი არ არის აქ ლობისტური საქმიანობა. ადვოკატი რო დაიქირავო, ხო კანონიერია. მაგრამ ადვოკატმა თუ დადასტურდა, რომ ტყუილებზე ააგო
ასე ვთქვა, თავისი საქმე, რა თქმა უნდა, ის პასუხსაც ის ის არის. ამ შემთხვევაში მე პრეტენზია მაქვს იმასთან, ვინც ისეთ კითხვებს სვავს, რომელიც არ შეიცავს საკუთარი სამშობლოს ინტერესებს. აი ეს კითხვა მაქვს მე და დანარჩენი ინტერესუა ჩემთვის. ის ნებაკეთები განჩადებასთან დაკავშირებით ამბობს, რომ გიული ალასანია თავის შულზე ისე ფიქრობს, როგორც ივინა ენუკიძე ფიქრობდა თავის შულზე სადრო გიულიაძე. აი რამდენად ლეგიტიმურია ეს სწორი, აი ამ ორი ადამიანის ნუ ეს იდეა რომ ნაციონალურ მოძრაობაში არ იყოს გაჟღერებული ხა დუმბაძის განცხადებებზე კომენტარი არ ძღილს ხა ამ ადამიანმა რა ვიცი ფსკერის კიდე დაბლაჩვენა ყველაფერი ხან ოცნების ასაგებს ლაპარაკობდა ახლა ისე ამოტრიალდა რომ ნაციონალურ მოძრაობა უკვე რაღაცა აღაზევა და ასე შემდგომ ნუ და დუმბაძე თუ მურმან დუმბაძე არ არის პიროვნება რომ ხა მათ შორის არც ნაციონალურ მოძრაობაში რომ ვინმე მაგის განცხადებაზე კომენტარი გააკეთოს. მე მეც აღგეთო, ნაცმოძრაობაშიც არ გააკეთებენ ურმან დუმბაძის აი ამ სულელურ განცხადებაზე კომენტარს, იმიტომ რომ მაინც იქაც კი მიხვდებიან რომ არალელევანტური და შეუსაბამო არის ეს შედარებები. აი, გარკვეული ოპოზიციური პარტიების გამოდენა, რომ ნაციონალურ მოძრაობის ლიდერს არ აქვს მორალური უფლება, რომ ისაუბროს ამ ორ ადამიანზე ერთ კონტექსტში, სადაც გიულიანის დედაზე კომენტარის გაკეთების უფლებაც კი არ აქვს. Ну, амазе მე მგონი მეორე საუბარი არ წეს ახლა სანდრო გიგმანის შემთხვევა, როგორც შეიძლება საერთოდ შეადარო ახლა პატრიკოს სააკაშვილის შემთხვევას, რომელიც იყო პირიქით გიგმანის ყველების შემწყალებელი და ოროთახიან ბუქში არის გამოჩენილი და ჩვენ ყველამ კარგად ვნახეთ, რომ პატრიკოს სააკაშვილს არავინ არ აწამებს. როდესაც საუბარი იყო იმაზე, რომ ის ძლივს გადაადგილდებოდა საჩოჩიალოთი, ვნახეთ, რომ ჩვენივე დააჭერებდა საჩოჩიალოს ოროთახიან ლუქს პალატაში. საჩოს განცხადება ნამდვილად არ იყო ახლა მეგობრულ ფორმატში. ასე ვთქვათ, პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ეს კიდევ უფრო მეტი შეურაცხყოფა იყო. იმასთან ერთად, რაც მოხდა, საელჩოს შუამდგომლობით მოხდა ამ ადამიანის შემოშვება ბივამეთში და შესაბამისად ჩვენ ნახეთ, რომ ეს უმსგავსო საქციელი ჩაიდინა. ახლა საელჩოს ამ განცხადებით რა გამოდის, რომ ჩვენ ბოდიში უნდა მოუხადოთ პოლონეთის მთავრობას, რომ ამ ექიმს ნებართვა მივეცით და ამით უბიძგეთ მას, რომ აი ესეთი დანაშაული ჩაედინა. აი რაღაცა ასეთი შინაარსის იყო ეს განცხადება ახლა, რომ აქეთ ბოდიში იყო თუმცა მოსახდელი პოლონეთის მთავრობას და რომ ჩვენ ნებართვა რომ მივეცით ამით უბიძგეთ ადამიანს, რომელმაც აღიარა რომ მეო მიდრეკილება მაქვს ასეთი რაღაცებისკენ და ამით ჩვენ უბიძგეთ თუმცა ახლა ბოდიში შეიძლება მოუხადოთ პოლონეთის მთავრობას. არ შეიძლება ესეთ დამოკიდებულებები საერთო არის ოფიციალური წარმომადგენლობა და უნდა დაფიქდეს ის შინაარსზე, რაზეა საუბარი. როდესაც საზოგადოება მსოფლიო ნახა ეს ამაზონის აქციები საკუთარი ექიმის ეს ცუდი საქციელი, ახლა მინიმუმ დიპლომატიური განცხადება მაინც უნდა ნორმალური გააკეთო. მოვა. კონსულტაციები პატრიკ სააკაშვილთან დაკავშირებით უნდა გაგრძელდეს ექიმებთან ამ ეტაპზე და თუ ექიმები იტყვიან რომ ის შეესაბამება ასე ვთქვათ სტანდარტებს, მე არაერთხელ მითქოს რომ ვივამედის ხელმძღვანელობამაც რა თქმა უნდა უნდა თქვას პირველი სიტყვა მათ ეკუთვნით და ამის შემდგომ მან უნდა მოიხადოს სასჯელი იქ სადაც იხდიან სასჯელს და არა ოროთახიან ლუქს პალატაში, იმიტომ რომ ბევრჯერ დადასტურდა ის რომ სააკაშვილმა და მისმა ოჯახმა თაღლითობისთვის მოტყუებისთვის იქ ბაიდენი ჩართეს ამ თემაში, ევროპული ლიდერები ჩართეს, ყველა ჩართეს, რომ როგორმე აქედან დამიხსენენ და ამაში მე გადახდილიმა ფული. ამიტომ კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრით პატრიკ სააკაშვილის ოჯახმა, პოლონელი ექიმის დახმარებით და ყველას დახმარებით და საბოლოოდ აგერ დაგვეხმარა ფარა, გაჟღერდა ის, რომ ეს ყველაფერი წელიწადზე ნახევრის განმავლობაში მინიმუმ იყო საკმაოდ კარგად დადგმული სპექტაკლი, რომელიც არჯეროდა, რა თქმა უნდა, საზოგადოებას, მაგრამ ეხლა უკვე ფარდა აეხადა ყველაფერს
როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტში გამოქვეყნდა ის იმ კონტრაქტის შინაარსი, რომელი კონტრაქტითაც იდგმებოდა ეს სპექტაკლი, რომ თითქოს აქ აწამებენ სააკაშვილს და ამიტომ ის უნდა დაიხსნას აგრეთ ცივილიზებულმა სამყარომ. ამიტომ დასრულდა სპეკულაციები პატრიმა სააკაშვილთან დაკავშირებით.